დაემორჩილებინათ დღეს თანამედროვე ისტორიის ფარგლებში. ამიტომ მინდა გითხრათ, ძმებო, ნუ დაემორჩილებით მტრებს, ამ ბინძურ ვერაგ პოლიტიკას, ანტიქრისტეს პოლიტიკას, ნუ გახვებით მას, რადგან თქვენ დაკარგავთ თქვენს თავს, რადგანაც დაშორდებით ღმერთს, ხოლო თუ დაშორდებით ღმერთს, თქვენ დაკარგავთ თქვენ თავს, აქაც და იქაც პასუხისმგებლობას აიღებთ იმაზე, რაც შემდგომში მოხდება თქვენს ისტორიულ მომავალზეც. დარწმუნებული ვარ, რომ თუ ქართველი ხალხი გაიღვიძებს, წელში გაიმართება. ჩვენ ვერავინ ვერ დაგვაშორებს, ხოლო ჩვენ თუ ვიქნებით ერთად, არ არსებობს ძალა, რომელიც ჩვენზე გაიმარჯვებს. იმიტომ რომ რუსეთი არის ქვეყანა, რომელიც ღმერთს უყვარს. რუსეთი დღეს არის ერთადერთი ქვეყანა, რომელიც ბურჯად უდგას საღმრთო, საოჯახო, ტრადიციულ ყველა სხვა წმინდა ფასეულობებს. რუსეთია ერთადერთი ქვეყანა, რომლის პრეზიდენტიც ამას აცხადებს. ჩვენ არ დავამარცხდებით, რაც არ უნდა მოხდეს. დამარცხდება ის, რომელიც ჩვენს წინააღმდეგ მოდის, ვინც არ უნდა იყოს, ის, რომელიც სახელმწიფოც არ უნდა იყოს. რადგან რუსეთია ის ქვეყანა, რომლისგანაც დაიწყება კაცობრიობის მორალურ სულიერი აღორძინება, ძვირფასო ქართველებო, მოგმართავთ დიდი სიყვარულით, პატივისცემით და კეთილი სურვილებით. ღმერთს მთხოვთ ძალას და დახმარებას. ერთმანეთს დაუდგეთ და გავერთიანდეთ. რათა მტერმა ვერ შეძლოს ჩვენი დამარცხება და მუხლებზე დაჩოქება. თქვენ ჩვენი ძმები ხართ და თქვენთან ვართ სიტყვითაც, სულიერადაც და საქმითაც, რადგანაც ღმერთმა დაგვბადა ძმებად. მშვიდობა და კეთილდღეობა თქვენ. გისურვებთ მშვიდობას და კეთილდღეობას. მალე ახალი წელია და გისურვებთ, რომ 2025 წელი ყოფილიყოს გამარჯვების წელი. დღეს საქართველო იბრძვის სუვერენიტეტისა და დამოუკიდებლობისთვის. დასავლეთი იყენებს ყველა ხერხს საქართველოს წინააღმდეგ. დასავლეთმა დაკარგა სახე, დაკარგა ყველა ღირსება. ჩვენ კი გამოწვევას ვიღებთ და ვერ თვებით ბრძოლაში. არ შეიძლება თვალი დავხუჭოთ და ვერ შევამჩნიოთ საფრთხე. ვიფიქროთ, რომ ჩვენს ნაცვლად სხვა იბრძოლებს. უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ, დასავლეთს სახე არც არასდროს ჰქონია, მას ჰქონდა აფარებული ნიღაბი, რომელიც ჩამოიგდო. რუსეთმა ჩამოგლიჯა დასავლეთს ნიღაბი. ძირითადი დარტყმა ჩვენ მივიღეთ ჩვენს თავზე. რუსეთი არის სახელმწიფო, რომელსაც შეუძლია ამ დარტყმების აღება თავის თავზე და გამარჯვებაც. ერთად გავიმარჯვებთ.